მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გაჩვენოთ page break-ის ჩასმა. მაგალითად გვაქვს ხელშეკრულება და მიღება ჩაბარების აქტი, რომელიც გვინდა იწყებოდეს ახალი გვერდიდან. ჩვენ შეგვიძლია Enter-ზე თითის დაჭერით ჩამოვწიოთ ეს ტექსტი შემდეგ გვერდამდე, აი ასე. მაგრამ თუ ჩვენ დოკუმენტში ამის შემდეგ შევიტანთ რამე ცვლილებას, მაგალითად ამოვშალოთ აი ეს პუნქტი, ის შეცვლის შემდეგ გვერდებზე ტექსტის მდებარეობას და აი მოგვიწევს ხელახლა გასწორება. რომ არ მოხდეს ასე, ვიქცევით შემდეგნაირად. კურსორი დავაყენოთ იმ ადგილას, საიდანაც გვინდა რომ ტექსტი დაიწყოს ახალი ფურცლიდან და insert მენიუში დავაჭიროთ page break. აი ასე. ამის შემდეგ ჩვენ თუ ისევ შევიტანთ დოკუმენტში ცვლილებას, აი ამოვშალოთ აი ეს პუნქტი. Page break-ის ჩასმის შემდეგ ტექსტი ყოველთვის დაიწყება ახალი ფურცლიდან. მადლობთ ყურადღებისთვის, წარმატებას გისურვებთ.